78 წელი ვიცი რომ არ გსურს ეს მხოლოდ გადარჩენის აღსანიშნავი იყოს. გინდა რომ ეს იყოს ისრაელის აყვავების დღესასწაული. რას გულისხმობ? როგორ გადასცემ ამ მესიჯს ხალხს რომ ეს მხოლოდ ომის მოგებაზე ან შემდეგი ბრძოლის გადალახვაზე არ არის. ეს ქვეყნის მრავალწლიანი წარმატების შესახებაა. ჩვენ ვცდილობთ გადარჩენას და აყვავებას. ეს სიონიზმის 78 წლის თავი არ არის. ეს არის 3500 წლის. This is the 3500 year. სიონიზმის. ეს არის შეცდომა, რომელსაც ჩვენი კრიტიკოსების უმეტესობა უშვებს. თითქოს სიონიზმი რაღაც ახალია. სიონიზმი დაიწყო მაშინ, როცა იუდაიზმი დაიწყო. We're celebrating every Yom HaTzot. ებრაელი ხალხის ისტორია იწყება იმ მომენტიდან, როცა აბრაამი ისრაელის მიწაზე ავიდა და გრძელდება დღემდე. თეოდორ ერცლის სიდიადე იმაში იყო, რომ მან იცოდა, დრო იყო სიონისტური საქმის მტვრის გადაწმენდა და მსოფლიოს დარწმუნება, რომ სახელმწიფოს დრო დადგა. დღეს არიან ადამიანები, რომლებიც ამ გაგებას შორდებიან. და დღეს საღამოს ჩვენ ვახსენებთ მათ ისრაელის სახელმწიფოს ცენტრალურ მნიშვნელობას, არა მხოლოდ ებრაელი ხალხისთვის, არამედ მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის. სწრაფად ერთ რამეს გადავამოწმებ. კარგი. ისრაელსა და აშშ-ს შორის ურთიერთობის თვალსაზრისით და ვიცი რომ ენერგეტიკის მდივანიც აქ არის. ძალიან ბევრი თანამშრომლობაა სხვადასხვა დონეზე. გულისხმობ, ხალხი ახლა სამხედრო საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას, მაგრამ ეს ყველა დონეზე ხდება. გულისხმობ, როგორ დაახასიათებდით აშშ-ისა და ისრაელის ურთიერთობებს ამ ეტაპზე. პირველ რიგში ჩვენთან ერთად დღეს საღამოს იმყოფება ენერგეტიკის მდივანი, რომელიც პრეზიდენტ ტრამპის კაბინეტში ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა. მაგრამ სიმართლე ისაა, რომ დღეს საღამოს კონკურენციაში ვიყავით ჩინეთის პრეზიდენტ სი ძინპინთან, რადგან ადმინისტრაციაში ბევრ სხვასაც სურდა აქ ყოფნა, მაგრამ ისინი პრეზიდენტთან ერთად პეკინში არიან. ასე რომ თანამშრომლობის დონე, მინდა თქვა, უპრეცედენტოა. ეს იწყება პრემიერ-მინისტრ ნეთანიაჰუსა და პრეზიდენტ ტრამპს შორის პირადი მეგობრობით, რომელიც 40 წელზე მეც იტყვის. ის ურთიერთობა და პატივისცემა, რაც მათ ერთმანეთის მიმართ აქვთ. მაგრამ ეს ამაზე უფრო ღრმაა. მინდა თქვა, რომ დღეს ორი პარალელური პროცესი მიმდინარეობს. ერთი მიმართულებაა ანტისემიტიზმი, როგორც 1930-იანი წლების შემდეგ არ გვინახავს. არსებობენ პოპულარული პოდკასტერები, რომლებიც ყოველდღიურად ანტისემიტიზმის ყველაზე მძიმე ფორმებს უჭერენ ხარს და ამის გამო ადამიანები იტანჯებიან. მეორე მხრივ, ჩვენ ხედავთ თანამშრომლობის ისეთ დონეს, როგორიც აქამდე არასდროს ყოფილა შეერთებულ შტატებსა და ისრაელს შორის. ჩვენი პილოტები ერთად დაფრინავენ ფრთა-ფრთასთან, მხარი მხართან. ჩვენი არმიები ერთად გეგმავენ ოპერაციებს, ერთად ვებრძვით აიათოლას რეჟიმის ბოროტებას. ჩვენ ვამყარებთ ახალ სტანდარტს დასავლური ცივილიზაციისთვის, რომ ბოროტებას უნდა ებრძოლონ და სიკეთე უნდა იქნეს მხარდაჭერილი და განვითარებული. და ვფიქრობ, რომ ურთიერთობა, რომელიც ბოლო წლის განმავლობაში ჩამოვახალიბეთ, ამ ურთიერთობის სიღრმე მოგცემს საშუალებას, რომ მომავალ ათწლეულში ჩვენი ორი ქვეყნის ურთიერთობა კიდევ უფრო ღრმა, ფართო და ძლიერი გახდეს. ამ კვირაში დავასრულებთ ისრაელ-ლიბანის მოლაპარაკებებს. თქვენ უხელმძღვანელებთ ისრაელის მხარეს ამ პროცესის წინსვლაში. ჩვენი გაგებით მოლაპარაკებები ახლა უკვე პარამეტრების განსაზღვრას გასცდა და რეალურად გადავიდა უშუალო მოლაპარაკებების დონეზე. ანუ ასეა? თითქმის სწორია. აქედან რამდენიმე საათში წავალ, ცოტა ხანს დავისვენებ და დილით ადრე ავდგები, რომ სახელმწიფო დეპარტამენტში წავიდე და მოლაპარაკებებს უხელმძღვანელო. ჩვენ გვყავს გუნდი, რომელიც ჩამოვიდა ისრაელიდან, ისრაელის თავდაცვის ძალებიდან, საგარეო საქმეთა სამინისტროდან და ეროვნული უსაფრთხოების სააგენტოდან და რა თქმა უნდა, ლიბანელებმაც გამოგზავნეს დელეგაცია. მათ ხელმძღვანელობს სახელმწიფო დეპარტამენტის მრჩეველი მაიკ ნითემი. ჩვენ მივახციეთ გარკვეულ პროგრესს საცვის შეხვედრებთან შედარებით. ეხლა ჩვენ გადავდივართ იმ ეტაპზე, რომ იმედია შევქმნათ ორი გუნდისთვის ჩარჩო. ერთი გუნდი იმუშავებს მშვიდობის მიღწევაზე. მშვიდობის ხელშეკრულება, სრული მშვიდობა. თითქოს ჰეზბოლა არ არსებობს და უსაფრთხოების მიმართულება, თითქოს მშვიდობის მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს. ჩვენ უნდა მივხედოთ უსაფრთხოებას. უნდა მივხედოთ ჰეზბოლას შეიარაღებულ ფრთას. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მოლაპარაკებები არ არის ფოკუსირებული იმაზე, თუ როდის გაიყვანს ისრაელის თავდაცვის ძალები ჯარს. როდის შეწყვეტს ისრაელის თავდაცვის ძალები თავის სამხედრო მოქმედებებს ლიბანში? დღეს ყველას ესმის, რომ ჩვენი ყოფნა ლიბანში გამოწვეულია ჰეზბოლას იქ ყოფნით. ჰეზბოლა სრულადაა შეიარაღებული. ჰეზბოლას სურს რაკეტები ესროლოს ჩვენს ქალაქებს, დაბებსა და სოფლებს. ამას აღარ დაუშვებთ. ამიტომ ეხლა მთავარი ყურადღება ორი რამეა. პირველი, მივახციოთ სამშვიდობო შეთანხმებას ისე, თითქოს ჰეზბოლა არ არსებობს და ვებრძოლოთ ჰეზბოლას ისე, თითქოს სამშვიდობო შეთანხმება არ არსებობს. და ვფიქრობ ორივეს მივახცევთ. ეს არის ჩვენი პოზიცია, ეს არის ის, რაც პრემიერ-მინისტრმა დამავალა და სწორედ ამას ვაპირებთ.
იცით საინტერესოა, ნიკოლაი მლადენოვმა დღეს ადრე თქვა, იცით? არ ჩანს რომ ჰამასი მზად არის განიარავდეს, მაგრამ პროცესი იმდენად წინ წავა, რამდენადაც ეს შესაძლებელია. მაშინაც კი თუ ეს კოალიცია ვერ მიაღწევს იმას, რომ ჰამასი განიარაღდეს. როგორც ჩანს, თქვენაც მსგავს სცენარს აყალიბებთ, თუნდაც ლიბანის მთავრობამ ვერ მიაღწიოს იმას, რომ ჰეზბოლა განიარაღდეს. თქვენ არაპირებთ ამის გამო პროცესი შეაჩეროთ და მაინც გააგრძელებთ მის წინ წაწევას. მნიშვნელოვანია გავიგოთ, რომ ჩვენ არ დაუშვებთ პროცესის გაჩერებას, მაგრამ ვერ შევძლებთ იმ მშვიდობის განხორციელებას, რომელსაც ხელს მოვაწერთ, თუ მეორე ეტაპი არ შესრულდება, ანუ ჰეზბოლას დაშლა. ჩვენ აღარ შეგვიძლია დაუშვათ ისეთი მდგომარეობა, როცა ყოველ რამდენიმე წელში ისინი თვითნებურად წყვეტენ, როდის ესროლონ რაკეტები. გვიწევს ისევ შესვა, კარგავთ ჯარისკაცებს, ღმერთმა დაგვიფაროს და ვხვდებით სრულიად მიუღებელ მდგომარეობაში. ჩვენ არ გვაქვს დაუყოვნებელი გეგმა გასვლის შესახებ და ამავდროულად არ გვაქვს პრეტენზია ლიბანის ტერიტორიაზე, მაგრამ ჩვენი უსაჩათოების უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე ვართ ორიენტირებული. ჩვენ ვიმოქმედებთ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებისთვის. წერტილი. და ეს არის ის, რაც ლიბანის მთავრობამ უბრალოდ უნდა გაიგოს. ბოლო კითხვა. გონიათ რომ მეორე მხარეს ნამდვილი პარტნიორი ყავთ მშვიდობისთვის. თქვენ ორივეს, ისრაელსაც და ლიბანსაც, გაქვთ ინტერესი რომ ჰეზბოლა მოიშოროთ. მაგრამ ამაზე მეტად გძნობ თუ არა რომ გრძელვადიან პერსპექტივაში იქ მშვიდობის პარტნიორი არსებობს. დიახ, ესე ვფიქრო. მგონია რომ ლიბანის მოსახლეობის უმრავლესობა და ამას ვხედავთ ლიბანში შიიტებს შორისაც კი, როგორც გამოკითხვები აჩვენებს. ლიბანის მოსახლეობაში ჩატარებული სიღრმისეული გამოკითხვები ამას აჩვენებს. შიიტები, რომლებიც ადრე მხოლოდ 5 ან 10% უჭერდა მხარს ისრაელთან სამშვიდობოში, Disagreeing with Israel 5 or 10%. ჰეზბოლას წინააღმდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ, ეს უნდა გამოვავლინოთ, ამაზე ვმუშაობთ. ჩვენ წინ ბევრი სამუშაო გვაქვს. ეს მარტივი პროცესი არ იქნება, რადგან უკვე 30-40 წელია სხვადასხვა გზებით განსხვავებულად მოქმედებთ. ლიბანელებიც ძალიან ფრთხილობენ წინსვლასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ მათაც ისევე სურთ ჰეზბოლას წასვლა, როგორც ჩვენ. მაგრამ მათ აქვს საკუთარი შიდა პოლიტიკა. ეს მაინც და მაინც გამართული სახელმწიფო არ არის. მოთმინება უნდა გამოვიჩინოთ, მაგრამ ამავე დროს მტკიცედაც უნდა ვიმოქმედოთ. ჩვენ არ დაუშვებთ, რომ ყურადღება მოვადუნოთ. ჩვენ არაფერზე არ ვთქვამთ უარს, რაც ჩვენი უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვანია. ეს უნდა იყოს სრულიად ნათელი. მაგრამ მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ საერთო ინტერესი გავათავისუფლოთ ის ქვეყანა ჰეზბოლასგან საბოლოოდ გაიმარჯვებს და გამართლდება.